საერთოდ გითხრათ რომ ქველმოქმედების აქტზე მსგავსი შეტევის მიტანა არის უსამართლო. უბრალოდ ბუნებაში არის უსამართლო. ამ კონკრეტულ შემთხვევაში არის ორჯერ უსამართლო, იმიტომ რომ ბიზნეს ივანიშვილის ოჯახი ხალხმა წლების განმავლობაში ამ ქვეყანას ეხმარება ისტორიული მემკვიდრეობის გადარჩენას შენარჩუნებაში და ამასთან ერთად ასობით მილიონ დოლარს ხარჯავს მომავალ თაობაზე საგანმანათლებლო პროექტებში. და ამ დროს, როდესაც პოლიტიკური კონიუნქტურიდან გამომდინარე ქველმოქმედება ადამიანის ახალგაზრდა ადამიანის ქველმოქმედება ხდება პოლიტიკური თავდასხმის საგანი, აბსოლუტურად მიუღებელია და უფრო მეტსაც გეტყვით. ეს არის ის მცდელობა ამოტრიალებული რეალობის, როდესაც ტყუილს სიმართლეს ვეძახით და სიმართლეს საერთოდ ვერ ხვდებით, რა უნდა დავარქვათ. კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, ეს არის უსამართლობა, ეს არის მიუღებელი, მაშინ განსაკუთრებით, როდესაც ბიზნეს ივანიშვილის ოჯახმა ამ ქვეყნის ისტორიული მემკვიდრეობის შესანარჩუნებლად ასობით მილიონი დახარჯა და დღეს ქვეყანას და საგანმანათლებლო სისტემას ეხმარება იმაში, რომ ევროპული თანამედროვე საგანმანათლებლო სისტემა შევქნათ მომავალი თაობისათვის. და ყველას უნდა გვახსოვდეს, ეს არ არის რაღაც ჰაერიდან მოტანილი ციფრები. 3 მილიარდ დოლარზე მეტი არის ქველმოქმედებაში დახარჯული და შეუძლებელია ხალხნო, როდესაც ქველმოქმედების აქტზეც ხდება პოლიტიკური შეტევა. უბრალოდ გაურკვეველია.